მთავრობის მიერ დადგენილი შეზღუდვები არ შეეხო გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებს, აქ სწავლა საკლასო ოთახებში გაგრძელდება, გარდა იმ შემთხვევებისა, თუ მშობლების ხელმოწერების საფუძველზე სამინისტროსგან ონლაინ სწავლების რეჟიმზე გადასვლის ნებართვა არ მოუვათ. სკოლა დროებით დაიკეტება კორონავირუსის დაფიქსირების შემთხვევაშიც. როგორც რესურს ცენტრის ხელმძღვანელი დალი მინდიაშვილი განმარტავს, შეზღუდვა მხოლოდ დიდ ქალაქებს ეხება. ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტში ონლაინ რეჟიმზე 6 სკოლაა გადასული და ვადის დასრულების შემდეგ მოსწავლეები სკოლას დაუბრუნდებიან. საკითხმა მშობლების ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია. უნდა დაიკეტოს, იმიტომ რომ სოფლიო პანდემია და ამასთან დაკავშირებით ყველაფერი იკეტება და რატომ არ უნდა დაიკეტოს სკოლა? საზოგადოებრივი არ არის ისიც და როცა ამხელა რისკის ქვეშ არის სკოლა, მოსწავლე, მასწავლებელი და იქ მომუშავე ყველა პერსონა, თავისთავად უნდა დაიკეტოს. შესაბამისად, როცა ასეთი სიტუაცია, ჩემ შვილს არ ვატარებ სკოლაში. ზოგი წინააღმდეგი კი, ზოგი პირიქით, მაგრამ ვერ შეთანხმდნენ და რა ვიცი, ახლა ზედამნეულები არიან ბავშვები, რომ არც ისე უნდათ ონლაინ გაკვეთილები იყოს და ისე სწავლება, თან საშიშიც არის უკვე და თვითონაც შიშობები. რა ვიცი, ნორმალურად მიდიოდა საშანო ონლაინ სწავლება და თუ იქნებიან, არაფერი არ დაშავდება. უნდა ბავშვები იყვნენ სახლში. მე ამას ვფიქრობ, რა ვიცი, ჩემი გაგებით. ორი ბავშვი დამყავს და რო გადაედოს, მე რა ვყავ. გუშინ გამოცხადებული სამთავრობო დადგენილების შესახებ, რომელიც გულისხმობს ონლაინ სწავლების მოდელზე საჯარო თუ კერძო სკოლების გადასვლას, არ შეეხო გურჯაანის მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ ეს დადგენილება დიდ ქალაქებზე ვრცელდება. ჩვენ არ ვართ იმ მოცულობის ქალაქი, რომ ეს გავრცელებულიყო ჩვენთან. ეს ერთი. მეორე, ჩვენს მუნიციპალიტეტში არის თემები და არის სკოლები, სადაც ეპიდ სიტუაცია არის ძალიან კარგი, ჯანსაღი, დასწრება ბავშვების არის ნორმალური. ამ ეტაპზე, მაგალითად დღეს მდგომარეობით, სამი სკოლის განაცხადებია შემოსული. ეს გახლავთ სოფელი ჩუმლაყი, სოფელი ახაშენი და სოფელი კაჭრეთი.